გამარჯობა მეგობრებო, მოდით აბა დავარანგინგოთ ტოპები და 1 2 3 4 5 იმედია დაალაიქე და 1000 ლაიკის მერე მეორე ნაწილი აუცილებლად იქნება, ასე რომ მოდით ძალიან სწრაფად გავაკეთოთ 1000 ლაიკი, რომ ნახოთ მეორე ნაწილში რა ხდება. წავიდა. არა, მე ესეთი სტილი არ მომწონს მეშვიდეზე. ესეთები უკვე მოდაში აღარ არის სამწუხაროდ მერვეზე. რა უშავ რა, რაღაცა რომ შემოიცვა ზემოდან, მშვენიერია მესამეზე. არც ესეთი სტილი არ მიყვარს. ამას, ნუ მეხუთეზე დავსვავდი. არ მომწონს მეექვსეზე. შემდეგ აი ამ დაგვარი როდისღაც მქონდა ღრმა ბავშვობის სტუდენტობის დროს მეორეზე, რადგან მქონდა, იმიტომ. ასეთიც მქონდა ოღონდ სხვა ფერის, რაღაცა ვარდისფერ ყავისფერში. ზუსტად აღარ მახსოვს. კაი, მოდი მეოთხეზე. პირველი და მეათე რატომ რჩება სულ პირველი და მეათე, არ ვიცი. არც ყველაზე უარგესი არ მინდა რომ დავსვა მეათეზე და არც ძალიან არ მომწონს არაფერი რომ დავსვა პირველზე და აი სულ აი ესეთ დღეში ვარ მეგობრებო. კაი, იყოს ეს პირველზე, რადგან დარწმუნებული არა ვარ რომ ამის შემდეგ რაღაც ძალიან კარგია მოვა, იმიტომ რომ პირველზე იყოს კაი, თვალები დავხუჭოთ და ველოდებით. მიშინია. მთლა მეათეზეც არ დავსვავდი, სადღაც ესე მეხუთეზე დავსვავდი. ბევრი ლაიქები და კომენტარები, მეორე ნაწილს ველოდებით, 1000 ლაიქი არ დაგავიწყდეთ. აბა წავიდა.